მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. წელს პირველად ხვდებით ერთმანეთს ტაროს არხზე. Კიდევ ერთხელ გილოცავთ ახალ წელს და ეს არის მრავალს, ბედნიერად, ტკბილად, სიყვარულით, ჯანმრთელად და ასე შემდეგ. Ნახოთ აბა. Როგორ ხედავს ოშო ზენტარო? Როგორ ხედავთ თქვენ ოშო ზენტარო ეხლა და როგორ ხედავთ მთელი წლის განმავლობაში? Მოკლედ რა თქმა უნდა, თორემ მთელი წელი ეს ძალიან დიდი ინფორმაციაა, ხო ესეა? ამიტომ მოკლედ ზოგადად შევეხოთ. Როგორ ხედავთ ეხლა თქვენი განწყობა და მთელი წელი თქვენთან მიმართებაში? Შევხედოთ აბა, დარჩით ვიდეოს ბოლომდე. Შეიძლება თქვენზე იყოს ეს ინფორმაცია, შეიძლება თქვენზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია. Ნახოთ, თუმცა გარანტიას რა თქმა უნდა ვერ ვიძლევი და რომც მოგცეთ გარანტია, არც უნდა დაიჯეროთ ეს ჩემი სიტყვა. რატომ იცით? იმიტომ რომ თქვენ ძალიან ბევრნი ხართ. ძალიან ბევრნი. აბა გადახედეთ ტაროს არხს, რამდენი გამომწერი ყავს? 10400 ადამიანი. Როგორ შეიძლება ეს ინფორმაცია ამდენ ადამიანზე რეზონირდეს? ეს ხო გამორიცხულია, ხო ესეა? Უფრო ზუსტი ინფორმაციის მიღება, რა თქმა უნდა, თქვენ შეგიძლიათ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის დროს. Რაზედაც ვიდეოს ბოლოს შეგახსენებთ. Კარგით, ნახოთ აბა, როგორ ხედავს თქვენს ეხლანდელ განწყობას, უკვე დადგა ახალი წელი. დღეს 1 იანვარია და ნახოთ, როგორ ხედავს თქვენს განწყობას. Თქვენს ინაშია ოშო ზენტარო. თქვენი განწყობა ჩანს ასეთნაირად. მიმდინარე სიტუაცია, რომელიც წინა წელში არ დასრულებულა და გაქვთ იმედი, რომ ამ წელში მაინც ისე განვითარდება, როგორც თქვენ გსურთ. აი ნახეთ, თქვენი მონდომება, რომ ისე იყოს, როგორც გინდათ და ნახეთ თქვენი ფიქრები, რომელიც ორ ადამიანს ეხება, ხო? ინ და იანის ენერგიები. Და სხვათა შორის მინდა გითხრათ, რომ ეს არის რთული ურთიერთობა, ორი განსხვავებული ხასიათის ადამიანია, ხო? როგორც აი გველს თავისი მახრჩობელა ურჩევნიაო რაღაც, აი ესეთი სიტუაცია. გიყვართ ეს ადამიანი? გიყვართ, თუმცა მინდა გითხრათ, რომ არ არის მთლად ჰარმონიული ურთიერთობა. Მაგრამ მაინც გინდათ ისეთი, როგორიც არის. Მოდით ნახოთ აბა, შევეკითხოთ. თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება როგორ არის თქვენს მიმართ? საუბრობთ პირად ურთიერთობაზე, მე გადავალ კარიერაზე. თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება როგორ არის თქვენს მიმართ? დუმილს ამჯობინებს, ბოლომდე არ იხსნება. Შეიძლება იყოს, რომ ბოლომდე თქვენც არ იცნობთ ამ პიროვნებას. Ის არ დაფიქრებული, ის ფიქრობს. რაღაცა სიტუაცია, რომელსაც ძალიან როიტყვენ, აი დუმილით ამჯობინებს, რომ უყუროს აი ამ სიტუაციას. Შევხედოთ აბა, აქ ჩანს სიტუაცია, რომელიც უნდა ძალიან იოლად გადალახოთ. თქვენი ემოციები აქ არ არის საჭირო. ძალიან არ უნდა ინერვიულოთ, ძალიან გულთან არ უნდა მიიტანოთ. აბა ნახოთ, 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 თქვენი ეხლანდელი მდგომარეობა არის ასეთი. რაღაც ახალი პერიოდი იწყება თქვენ ცხოვრებაში, უკვე დრო დადგა, რომ რაღაცა გამონათება იყოს თქვენ ცხოვრებაში, ხო? აი ამ საკითხში პირად ურთიერთობაზე მაქვს საუბარი. Და აბა შევხედოთ, როგორ გამოიყურება საერთოდ ზოგადად ეს ურთიერთობა, როგორ გამოიყურება. თქვენთან მიმართებაში ეს ურთიერთობა ჩანს ასეთნაირად, რომ თითქოს ბეწვის ხიდზე გადიხართ. ეს არის ძალიან თამამი ნაბიჯები. უბრალოდ თქვენი სურვილია ეს, აი ცით სამყაროს როგორ უყარხართ. აი ხელის გულზე გატარებთ, არ გიმეტებთ. თქვენი მიდგომა ამ ურთიერთობის მიმართ არის გადასახედი. ასე ჩანს, ეს მოყვება თქვენ წინა წლიდან.
როგორც ინერციით გადმოდის ამ წელიწადშიც ეს ურთიერთობა. Მოდით ნახოთ ეხლა მომავალ, აი ეხლა რაღა დროს მომავალი. Უკვე დადგა წელი და კიდე მომავალს ვამბობ. Ეხლანდელი წელი ხო, აი ახალი წელია. Და ნახოთ ინერციით გადმოდის ეს ძველი ურთიერთობა თქვენი ამ წელშიც. Როგორ ხედავს აი ამ ინერციით გადმოსულ ურთიერთობას ამ წელში ნახოთ აბა. Როგორ ხედავს ნახოთ აბა. Ამ ინერციით რომ გადმოვიდა ეს ურთიერთობა ამ წელიწადში ნახოთ როგორ ხედავს. Ai ამ წელიწადში თქვენ რაღაცას დაინახავთ. Იცით რას დაინახავთ? Რაც წინა წელს ვერ დაინახეთ, აი იმას დაინახავთ ამ წელიწადში. წინა წელს თქვენი გრძნობები როგორი იყო ამ ურთიერთობაში, აი ამ კონკრეტული პიროვნების მიმართ. Იცით როგორ გამოჩნდა ახლა ეს პიროვნება? Ვერა გიწერთ ისე კარგად გამოჩნდა. Პიროვნება, რომელიც სარგებლობს ამ ურთიერთობით, სარგებლობს თქვენი სიყვარულით, სარგებლობს თქვენი ენერგიით, ენერგიად, რასაც იღებთ მისი გულისთვის, გესმით, ენერგიას. ეს ადამიანი სარგებლობს, ეგოისტია. Ეგოისტი ადამიანია, მინდა გითხრათ. Ეს გაშლა ეხება ორივე სქესის წარმომადგენს, როგორც მამაკაცებს, ასევე ქალბატონებს. თქვენი პარტნიორი, მინდა გითხრათ, რომ ძალიან ეგოისტურად გექცევათ, სარგებლობს თქვენი კეთილი დამოკიდებულებით. თქვენ წარმოადგენთ მისთვის ენერგო დონორს, შვენივრად იკვებება თქვენი ენერგიებით. Ვნახოთ აბა, რამდენად სათქვენოა ეს ურთიერთობა, აბა ვნახოთ შევხედოთ. Რამდენად სათქვენოა ეს ურთიერთობა? Ну, აქ გამოჩნდა ის, რასაც ვარაუდობდი, მაგრამ თქვენ ამას არ გაჩვენებთ. Ეს თქვენ თვითონ უნდა დაინახოთ. Ეს თქვენ თვითონ უნდა დაინახოთ და მე ახლა შევეკითხები წელს თქვენი პირადი საკითხი როგორ ჩანს წელს თქვენი პირადი სფერო პირადი სამყარო როგორ ჩანს რამდენად მოწესრიგებული იქნება რამდენად კმაყოფილი იქნება თქვენი პირადი საკითხებით წელს ნახოთ აბა შევეკითხოთ წელს თქვენი პირადი საკითხები. თქვენ წარმოიდგინეთ, რაღაც გაძლიერებული ჩანხართ. გაძლიერებული ჩანხართ, თქვენი შესაძლებლობებით კმაყოფილი ხართ. ზეიმი გაქვთ, სულის ზეიმი, შეიძლება ითქვას. სულის ზეიმი, რომ რაღაცას თითქოს, რაღაცას აღწევთ, თითქოს რაღაცა დაინახეთ და გამარჯვებული ხართ, იცით? საკუთარ თავზე ხართ გამარჯვებული, აი ამაღლებული ხართ საკუთარ თავზე. Და გინდათ მეტი. Მეტი თავისუფლება, მეტი წინ ნაბიჯები, მეტი აღმაფრენა, რასაც იმსახურებთ, რაც წინა წელს არ ქონდათ. Და მოდით შევეკითხოთ ახლა როგორ ხედავს თქვენს მომავალს. მოკლედ, რა თქმა უნდა, შევეკითხოთ თქვენს მომავალს როგორ ხედავს. მომავალ წელს, აი ეხლა, ეხლანდელ წელს, რომ დადგა ეს წელი, ახალი წელი, სულ მომავალ წელს ვამბობ. Ეხლანდელ წელს, რომელიც დადგა, დღეს არის 1 იანვარი, ახალი წლის პირველი დღე. Რაც შეეხება რომანტიკულ ურთიერთობას, შეხვედრებს, სიყვარულს, კარმული არკანი წამოვიდა აქვე, გაფრთხილებების სახით, რაღაცას გაფრთხილებთ. გაფრთხილებთ, იცით რას? Რომ თქვენ არ შეგიძლიათ გარჩევა სერიოზული სიყვარულსა და არასერიოზული სიყვარულს. Შეიძლება შანსი გამოგიჩნდეთ, მაგრამ თქვენ ვერ ამჩნევთ ამას. Და თქვენ ისევ აგრძელებთ რაღაცა სათავგადასავლო გზას. სათავგადასავლო გზას, რომელიც აი გონიათ რომ სადღაც მიგიყვანთ რაღაცა არაჩვეულებრივ რაღაცას ან მოკლედ აი სადღაც აი აქ ხართ, აი გაჩერებული, აი აქ. აი აქ ხართ გაჩერებული. აი ეს გზა გასავლელი. ნახეთ რამდენი ისინი დაბრკოლებები ხედავთ, აქ, აი აქ. მოკლედ თქვენ ეთამაშებით ნუ ცხოვრებით თამაშობთ, თან ერთობით თან თამაშობთ.
გამართლებელი არგანი ამოვიდა, ია კარმული არგანი ამოვიდა, რომ ზედმეტი თამაში არ მოგივიდეთ. Ზედმეტად არ ითამაშოთ. Იმიტომ რომ თამაშიდან ვინც ზომიერად, ზომიერ დონეზე აი რო ითამაშებს, დროულად რო გადის თამაშიდან, ხო, აი ის არის გამარჯვებული. Ამიტომ გადაჭარბებული მოდით არ მოგივიდეთ ეს თამაში. Პირად ურთიერთობაზე ვსაუბრობ. Იცოდეთ ვის უთხრათ უარი და ვის არა. Აი რაღაცა ესეთი. Რომ ბედი არ დაკარგოთ, ბედი არ გაუშვათ ხელიდან. Აი ამის თქმა მინდა. Და ზოგადად წელი. Ზოგადად წელს როგორ ხედავს პირად საკითხებში. Როგორი იქნება პირად საკითხებში, რომანტიულ საკითხებში როგორი იქნება? Ну, თქვენთვის არასასურველს უშვებთ წარსულში და თავისუფლდებით ამისგან. Ხო, რაღაცა ნაწილობრივ ჩანს თქვენი დაკავება შემოქმედებითი საქმიანობით. Თითქოს აღმოაჩენთ თქვენს თავში რაღაც ისეთ ნიჩს, ან და ძალიან კარგად იცით თქვენ რის მიდრეკილებაც გაქვთ. Შეიძლება აი ამის განვითარებას დაიწყებთ. Შეიძლება ხატვა იყოს, შეიძლება მუსიკა იყოს. Ну, რაღაცა არის, რასაც თქვენ მოკიდებთ ხელს და დაიწყებთ ამის განვითარებას. Ეს ძალიან კარგია. სამყაროს მიერ ბოძებულ ნიჩს უნდა განვითარება. Აი ნახეთ, ინტენსიურად. ინტენსიურად იწყებთ საკუთარი თავის შემოქმედებითად განვითარებას. Გარდა ამისა, შეიძლება რაღაცა მიზანით დაისახოთ. Ძალიან ინტენსიურად და იცით რა არის, აი შურდულივით პირდაპირ რომ არავის არ უგდებთ ყურს, რაღაც აი ესე მიდიხართ აი მიზნისკენ. Და მოდით ვნახოთ, რას მოგიტანთ ეს მიზანი. Წელს. Ну, გამოცდილება. Აი თქვენს გაშლას, ხო, ვინც ახლა მიყურებთ. Ძირითადად აქ ჩანს ადამიანის ტიპაჟი, რომელიც მოგზაურობს ცხოვრებაში. Რაღაცას მიაღწევს, თავს ანებებს, რაღაცა პერიოდი ისვენებს და ისევ აგრძელებს გზას. Ისევ მიაღწევს რაღაცას, თავს ანებებს, უკმაყოფილოა, ისვენებს და ისევ აგრძელებს გზას. Ხო, აი რაღაც აი ესეთი ტიპაჟის ინფორმაცია აქ. Ადამიანი, რომელიც სულ რაღაცას ეძებს და სულ უკმაყოფილოა მიღწეულით. Ვნახოთ ახლა ჩვენ კონკრეტულად იანვრის თვე. Რა მოდის იანვრის თვეში? თქვენი დასახული მიზანი, ვნახოთ აბა როგორ გაამართლებს, რა არის ეს? თქვენი დასახული მიზანი იანვრის თვეში. Ამოდის ისევ რომანტიკული ურთიერთობა. Романтиული ურთიერთობა, რომელიც იწყება ფიზიკურიდან და ну არის შანსი, რომ განვითარდეს მენტალურად. Არის შანსი. Ну, ეს არის თქვენზე დამოკიდებული, თქვენზე ორივეზე. Თუ მენტალურად განვითარდა, მაშინ ეს იქნება ძალიან კარგი, მაგრამ თუ ჩარჩა ფიზიკურ დონეზე ეს ურთიერთობა, მაშინ იცოდეთ, რომ დიდხანს ვერ გასტანს ეს ურთიერთობა. Менталурат სულიერ დონეზე თუ იქნება, სულიერად თუ დაუკავშირდებით ერთმანეთს, ეს უფრო ღრმა ურთიერთობა და ეს უფრო პერსპექტიული ურთიერთობა. Ვნახოთ, რამდენად არის პერსპექტიული აი ეს ურთიერთობა, რომელსაც თქვენ გეგმავთ თუ რომელიც დაწყებული ან შეიძლება დაიწყოს იანვრის თვეში. Ну, რა თქმა უნდა, ემოციებთან არის დაკავშირებული. გრძნობებთან. Არის აქ შანსი, პერსპექტივა, ბედნიერების და ნახეთ სამყარო როგორ გიწყობთ ხელს, ხედავთ. 10-იანი. ახალი ციკლი, ახალი ეტაპი, ახალი პერიოდი, ბედნიერების მომტანი. რაღაც ახალი ციკლი იწყება თქვენ ცხოვრებაში, ბედნიერების. Და მოდით ახლა მოკლედ შევეკითხოთ კარიერაზედაც და ასე დავასრულოთ. კარიერა იანვრის თვის პროგნოზი. Пирати ურთიერთობა ასეთი გამოჩნდა. Აბა კარიერა ვნახოთ იანვრის თვეში.
კარიერაში, სამყაროს თანადგომა გაქვს კარიერაში, ძალიან კარგად გრძნობთ თავს, რაღაც პერსპექტივები იშლება თქვენს წინაშე. შესაძლებლობები გაქვთ ძალიან დიდი, ყოველთვის ეს გამოჩნდება იანვრის თვეში. მიღწევა რაღაცა ჩანაფიქრის, სამყაროს თანადგომა ჩანს, სოციუმში ძალიან კარგად გრძნობთ თავს. Ოღონდაც რა არის იცით, რაღაცა წარსულის დანაშაულის გრძნობა დაგყვებათ. Რა არის ეს? Გაუშვით წარსული წარსულში, თქვენი ფიქრები გაუშვით წარსულში და ეფიქრეთ განეწყვეთ უფრო პოზიტიურად. Ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს თქვენთვის. Აი ნახეთ. Აი აქ გამოჩნდა ესეთი სიმამაცე, მამაცად. Ყოჩაღად გადადგით ნაბიჯი. Ეს თქვენ გახასიათებთ განსაკუთრებით რომანტიკულ ურთიერთობაში, სადაც თქვენ უფრო გეყვართ მოგზაურობა, აი ასეთნაირად რომანტიკულ ურთიერთობასთან დაკავშირებით. Ხოლო რაც შეეხება კარიერას, კარიერასთან დაკავშირებით უფრო თამამი ნაბიჯების გადადგმა საჭირო. Აი რაღაცა ესეთი და პერსპექტივები იშლება თქვენს წინაშე. შესაძლებლობები გაქვთ დიდი, პოტენციალი გაგაჩნიათ დიდი და შესაძლებლობებიც აი ეს სიმამაცე, უბრალოდ სიმამაცე უნდა გამოიჩინოთ. Აი ესეთი ინფორმაცია იყო თქვენთვის და სანთელით ჩაიწვა. Ესეთი ინფორმაცია იყო თქვენთვის იანვრის თვეზე. Აი ახალი წელი დადგა და აი ამ წლის მოკლე ინფორმაცია მოგაწოდეთ იანვრის თვე და მთელი წლის მოკლე პროგნოზი. Ეხლა ვიღაცას ეს რეზონირდება, ვიღაცაზე არა. ვიღაცას ეს აბსურდად მოეჩვენებოდა, ვიღაცისთვის ძალიან ახლო ინფორმაცია იქნებოდა. ეს იყო საჯარო გაშლა, მე თავიდანვე გაგაფრთხილეთ, რომ გარანტიას ვერ ვიძლევით ხო, რომ გითხარით. დიახ, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ თქვენ ხო ბევრნი ხართ თქვენი საჯარო გაშლა. Უფრო ზუსტ ინფორმაციის მიღება თქვენ შეგიძლიათ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის დროს. Როცა თქვენ თვითონ შეეკითხებით ტაროს, თქვენ იქნებით შემკითხველი. თქვენ დასვათ შეკითხვას და მიიღებთ პასუხებს ტაროსაგან. ასეთი ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Შეგიძლიათ დამირეკოთ შემდეგ ნომერზე 599577383. ვიმეორებ 599577383. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენივე ჩართულობით, ეს ძალიან საინტერესოა ხოლმე, ვისაც ჰქონია ჩემთან საუბარი, დამითანხმება ალბათ, რომ ეს არის ძალიან საინტერესო პროცესი. ასეთნაირად შემოკარგებო, კიდევ და კიდევ მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და რომ წარმატებული წელი ყოფილიყოს ეს წელი თქვენთვის და თქვენი ოჯახებისთვის. ვისაც ჯანმრთელობის პრობლემა აქვს, გამოჯანმრთელებული ყავით. ვისაც კარიერული პრობლემა აქვს, კარიერაშიც მოგენახოთ თქვენი ადგილი. ვისაც რომანტიულ სფეროში აქვს პრობლემა, მოგენახოთ თქვენი წყვილი ისეთი, თქვენი მეწყვილე ისეთი, რომ აი პირდაპირ გიხაროდეთ ხო მასთან ურთიერთობა და ივსებოდეთ სიხარულით და სიყვარულით, აი ასეთნაირად. ისეთი წელი ყოფილიყოს, როგორც თქვენს გულს გაეხარდება. თვისფარველობა ქონოდეთ მომავალ შეხვედრამდე.